მამული ცრიან ბაღზე თუ ფეხშიშველ არ გავიარე რა მამული წინაპართაგან წავიდა ყველა სხვა ხალხის ისმის აქ შრიამული გაშალა ველი ნელმა ნიავმა და მელანდება მე მის წიახში მოხუცი მამა სასხლავით ხელში დადის ვენახში აქ თითო ლერწი და თითო ყლორტი მასზე ოცნებას დაემგვანება ისევ ამწვან და მდელო და კორდი დავდივარ წუხვარ და მენახში